ისტორიული ოთონიკე, რომელიც 6 ოქტომბერს მიემგზავრება ნიუ-იორკში და დღეს ჩაგვიტარა ტრენინგი, გითხრა როგორი არის გაერო, აღიხსნა ყველაფერი და მონიტორინგი შეკითხვით გადმოვალ შენთან, როგორი შთაბეჭდილება დარჩა სამოქალაქო კლუბზე, ჩვენზე, რას ვისურვებ, ეს ის კითხარი. Რამდენ შეხვედრა გაიმართა ეროვნულ ტურის ფარგლებში, რომელსაც მე როგორც ახალგაზრდები წარმოვადგენ, ვახორციელებ უკვე მეორე თვეა. ხვდები ახალგაზრდებს საქართველოს მასშტაბით, როგორც თბილისში, ისევე რეგიონებში. მათ ვაცნობ გაერო შესახებ ინფორმაციას, ასევე გაერო ახალგაზრდული პროგრამის შესახებ ინფორმაციას და შემდეგ მათგან, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მათგან მისმენი პრობლემების თაობაზე, რომელიც მათ აწუხებთ. Da, am văzut persoana informației și am gămuit în mail nispisul S informației, dar au din nou gaioși, generalul asambliaze, mânații de obisas, robot s-a dat rugăm în spisul, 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 s-a ძალიან კარგად ეს გამოხატეს ის პრობლემები, რომელიც აწუხებთ მათ როგორც ახალგაზრდებს და ამავდროულად შევაწყვეტო საკმაოდ ბევრი იდეა აქვთ, რომელშიც ვხედავ, რომ ამავდროულად აქვს პოტენციალი და ვფიქრობ, რომ ყველაფერს თავს გაართმევენ და აქტიური მოქალაქეები, სამოქალაქო აქტიური მოქალაქეები. Და ბოლოს ერთი შეკითხვა, რას უსურვებთ სამოქალაქო კლუბს მომზადებასთან? Სამოქალაქო კლუბს უსურვებ განვითარებას და საკუთარი იდეების გატარებას ცხოვრებაში. დღეს როგორც გითხარით, ბევრი იდეა დაიბადა და მინდა რომ ეს ყველაფერი ვიხილო კონკრეტულ ნაბიჯებში განხორციელებული. Ამიტომ წარმატებებს გისურვებთ თქვენ ახალგაზრდებს. ძალიან მადლობა, რომ მოგწანდით ჩვენთან.